Salami. როგორ ახლა? კარგად, თავად? ნიჩი, არ ამიშა. სიჩემლია დაგეხმარა. კაცო, მუსტანგ გამზადებ შეჯიბრისთვის რა და Volvo Racing მინდა 11 ლიტრი სტანდარტულად. ეხლა გამოგიდა? ერთად ის გარეთ რო 76 დგას, ვისია ხო არის? მომხმარებლის არის Z-სულით რა. ისე რაღაცა პრიუსით დადის ხოლმე რა ვიცი. კვირაში ერთხელ გამომყავს ველი ძახის რა. პრიუსი? პრიუსი ყავს პრაიმ. ეს პრაიმ ძმაო. ბიჭო, მანქანა მომპარეს, ბიჭო, ვინ წაიყვანა, ვინ მოკიდა ხელი, ბიჭო? არი ნერვიულო, სარიშულმა წაიყვანა თო. ბენზინის სულ შეცმოდის? ეს დრაივი გზელდება დოზების ჩინაზე. ისე დაეღვას რა? ხიცხმა აქვს? მეორე სიჩქარეში არ ვარდება? პერედოკის უგასაკეთებელი გაქვს? ზეთი გაზდის ყველა სალნიკიდან ერთ მშვენიერ დღეს გადმოიხედე ფანჯინა და სარკეები და კანტების გარეშე დახვდა ავტომობილი? ეს იმიტომ რომ შენ ხარ მსოფლიოში ყველაზე მაგარი მანქანის პატრონი BMW E36-ის. მე-7 წელია ტესტ დრაივებს ვიღებთ. აი უამრავი მანქანა გადავიღეთ. უამრავი ვიდეო დავდეთ. და აი Facebook-ზე კომენტარები მაინც ხვდება, რომ აი ამის მოსაწონი მანქანა არ გამოუშვიათო. აი კომენტარები აი დღემდე 6 წლის მერე მე-7 წელია დაიწყო, მაინც მხვდება ხოლმე. აი ეს მანქანა მომწონს. მსოფლიოში ყველაზე მაგარი მანქანა. დღევანდელი ტესტ დრაივი იქნება ცოტა განსხვავებული, ბევრი ისტორია იქნება. რა წვლილი შეიტანა ამ მანქანამ ავტომოყვარულებში? როგორი ზეგავლენა მოახდინა ხალხზე და რა სტატუსით სარგებლობს ეს ავტომობილი დღესდღეობითაც კი 2025-ში? აი ავტომოყვარულებში ყველაფერს მოგიყვებით ამ ვიდეოში. არც კი ვიცი საიდან დავიწყო, მაგრამ მინდა ძველი ისტორიები მოგიყვეთ, როდესაც მართლა აქტუალური იყო ეს მანქანა და ყველას ოცნება იყო E36 და რა თქმა უნდა E36-ის M. ადგილმდებარეობაც კი სპეციალურად შევარჩიეთ, ჩვენ ვართ მცხეთაში, თეატრონის ტერიტორიაზე, აქ მიდიოდა ხოლმე მაგარი გაზები, შეჯიბრებები ტარდებოდა ხოლმე ოფიციალური და აი აქ ხალხი დაგაზაულდა ხოლმე და მათ შორის ერთ-ერთი E36 იყო. E36-იც დაგაზაულდნენ ხოლმე, იმიტომ რომ ანუ უნიკალური კუზავი არის, უნიკალური მანქანაა და ყველას ევასებოდა. იმიტომ მართლა ერთ-ერთი სპორტული ავტომობილი იყო, თან ხელმისაწვდომი რა, ჩალიჩოვდი რომ E36 გეყიდა, გაგეკეთებინა და გეგაზავა ყველგან. აი სადაც კი შეიძლებოდა რომ გეგაზავე. სადაც კი რაღაც 1 მეტრი ასფალტი იყო მისხმული, დაგებული, აი იქ იმენა აბუქსავებდი. სადაც რაღაც ცოტა შორმანძილზე შეგეძლო რომ გეარა, იქ იმენა დრაგაობა მიდიოდა, აქ რალი მიდიოდა. ერთი სიტყვით ყველაფერში გამოიყენებოდა ეს მანქანა.
დეტალურად და ეტაპობრივად მინდა მივყვე. და მათ შორის ჩემ თავზეც მინდა ვისაუბრო, იმიტომ რომ E36-ის დამსახურება, ის ჩემი კარიერა, რომელიც დავიწყე დრიფტის და გრძელდებოდა 7 წელი, ნიჭიერით და თავისი ყველაფრით შეჯიბრებებით, ჩემპიონობით, ქალაქში სიარულით და ვიზუალით და ყველაფრით, ძალიან დიდი ზეგავლენა მოახდინა E36-მა ჩემ ცხოვრებაზე. დავიწყოთ ახლა E36-ზე საუბარი, თუ ზოგადად ხალხს რატო უყვარდა ეს მანქანა. დღესდღეობით ძალიან ბევრი ავტომობილია, უკვე სპორტული, კუპე, 4 ყარიანი, ყველა სხენი აქვს მოყრილი, ეს გემოვნებით, ადრე ეგრე არ იყო, ადრე 300 სხენი იყო, ქვას ხეთქავდა. 300 სხენი იყო, ნუ ყველასთვის საოცნებო სიმძლავრე იყო. ანუ ეგ სხენები, ეგ მაჩვენები ვისაც, ანუ M3 ვისაც ყავდა E36-ზე, აი ყველაზე თესლი ტიპი იყო და თან ცისფერი თუ ყავდა, Blue M თუ ყავდა, ნუ ტიპი იყო, რავი, final boss-ი იყო ის, აი ქალაქში რომ გამოდიოდნენ, ემით იყო final boss, იმას არავინ არ ეგაზავებოდა, იმიტომ აზრი არ ქონდა. მაგრამ ნუ ეხა ყველას M-ის საშუალება სად იყო? M-ი, აი M-ს ეხა ვერ ყიდულობს ხალხი და მაშინ მით უმეტეს. მაშინ ვიძახი, რავი, 20 წლის წინ, ეხა 20 წლის წინ ვის ქონდა M-ის ფული, აი ერთეულები იყვნენ და ყველა მიცოდა მანქანის ნომერი და სახელი და გვარი პატრონს. ანუ ადრე იყო მოდაში, რა თესლი მანქანა თუ დადიო ნომრით იმახსოვრდა. აი ყველა ჩამბუთულდი ხოლმე ნომრებს. ესა NT300, ანუ თესლი ტიპი რო ირდა დაგაზაოდა 1 და 9-დან რო დაიწყო და ბოლოს 4 და 4-ზე რო ავიდა, ხო ეგ მე ვიყავი სხვათა შორის რო იცოდეთ. ეგეთ სიტუაცია იყო ადრე, იმიტომ რომ ანუ ვისაც მანქანები უყვარდა, ყველას არ ქონდა საშუალება. მათ შორის მე ძალიან პატარა ვიყავი, ამ მანქანების თემებში რო ვიყავი და სანამ E36-ს ვიყიდიდი, აი სხვების E36-ზე ვანძრევდი ხოლმე. ნუ ეგ იყო სტანდარტული სიტუაცია. 15-16 წელს რო იყავი, უკვე ტიპები დარბოდნენ M-ებით და iOS-ემებით. ეხა იქ მივდივარ, რომ ვისაც M-ის საშუალება არ ქონდა, მაგრამ ნუ მაინც რაღაც მანქანის ყიდვის საშუალება ქონდა, ტრაკი მიდიოდნენ და ყიდულობდნენ E36-ს. იმიტომ რომ ჩატე იყო ეს მანქანა თან E30-დან, ანუ ძველი ფარებიდან E36 რო გამოუშვეს, იყო აი რაღაცა, ანუ რევოლუციური ის იყო, რა ქვია, ნაბიჯი გადაიდგა. დღესდღეობით რო გამოდის ახალი მანქანები და უკვე რეაქცია რო აღარ გვაქვს, მაშინ ეგრე არ იყო. ანუ ყველა ახალი გამოსული მანქანა იყო რაღაცა ინოვაციებით სავსე. E36 ზუსტად ეგეთი მანქანა იყო, უკვე თანამედროვე ვიზუალი ქონდა, ასე ლისიჩკა იყო. ადრე E36 არ იყო, იეტრიცით შესდი, იმე ლისიჩკა იყო. ხულიგანკიდან E30-დან უკვე იეტრიცით შესზე, ვინც ჯდებოდა ხოლმე, ანუ წარმატების პიკში იყო. აი ტოპში იყო ტრიდვა M-ი. სხვათა შორის 3-დან 0 M-ებიც იყო და ამერიკული 3-დან 0 M-ებიც იყო. ნუ ამერიკული 3-დან 0 M-ი იყო, რომელიც აი გერმანულ 3-და-2-ზე რო იკაჩები და ფული არ გეყოდა M-ი რო გინდა, ბოლოს მიდიოდა ამერიკულ 3-დან 0-ს ყიდულობდი. მაგრამ ნუ ეგ თლათ M-ი ვერ იყო. ანუ ყველა მიცოდით რომ ნამდვილი M-ი არ იყო, იმიტომ რომ სხვა ძრავი იყო, უბრალოდ მოცულობა ქონდა 3-დან 0. ნუ რა თქმა უნდა ჩქარი იყო ეხა iOS-ზე, მაგრამ 3-და-2 M-ს ვერ შეედრებოდა. ეხა დავიწყოთ ისევ მაგაზე. ანუ რა ხდებოდა? ყიდულობდი E36-ს, მაშინ, ნუ, რა თქმა უნდა, გერმანიიდან მოყავდათ ხოლმე მანქანები, ანუ ევროპიდან მოდიოდა მანქანები და მე იაპონიის ხაზის იმენა კანალზე თუ დაჯდებოდი ხოლმე, იქიდან ძალიან სვეჟი მანქანები მოდიოდა, რა თან იაპონელებს ეს რა იაპონიიდანაა. იაპონელებს ევასებოდათ ხოლმე, ნუ ცოტა დაბალი გარბენით იყო. ნაწილები ქონდა ხოლმე უფრო რაღაც aftermarket-ად შეიძლება პადოსკა ქონოდა, რაღაც კარბონის კაპოტი, კოუშები სპორტული სავარზე და კარბონის კაპოტი. მე რო ვიყიდე მანქანა, იმენა კაპოტის გამო ვიყიდე ის მანქანა. ჩემის იაპონური იყო და მაგ კაპოტის გამო ერთი ხუჯერ ვიჩხუბე. ანუ აი სვეტში ხუჯერ ვიჩხუბე. ერთხელ მენახელით შევეხეთ ერთმანეთს, მეც მომხვდა, იმასაც მოხვდა, ანუ თავპირი მაგ დანალეწი მაგ კაპოტის გამო, იმიტომ რომ ადრე რაღაც კულტურა ცოტა სხვანაირი იყო რა. ანუ დღესდღეობით რო პატივსცემენ მანქანას, ანუ რო გააჩერებ მანქანას ზევიდან არ ზიან. ადრე არ ვიცი ეკიდათ ეთყობა. აი მანქანა ყავს გარეცხელი გაჩერებული დაფოფინებ და აი ტიპები ასე იჯდნენ რა, სემინჭკაზე ჭამენ, ზესუნზიას უბერავენ. ანუ არ ვიცი რატო იყო, სუნეროები მეშრებოდა და მაგის გამო სულ აი სუჩხუბში ვიყავი და შარში მაგ კაპოტის გამო. მაგ კაპოტის გამო უფრო ბევრი ვიჩხუბე, ვიდრე ზოგადად ცხოვრებაში მიჩხუბია. ამ მანქანის ვიძე მოყვანა იყო აი სტანდარტული სიტუაცია რა. მაგაშიც ძალიან დიდი როლი ითამაშა იმან, რომ M-ი არ იყო განსხვავებული ჩვეულებრივი M პაკეტისგან. ანუ განსხვავება რა თქმა უნდა ქონდა წვრილმანებში და დეტალებში, მაგრამ ვიზუალურად რო შეხედავ, უკანაკრილოც იგივე აქვს, ცხვირიც იგივე აქვს, უბრალოდ M-ს ეყენა M-ის ბამპერები. შეგეძლო გეყიდა ეს M-ის ბამპერები, ან M პაკეტს მოყვებოდა და გარედან იყო ერთი-ერთში. E36, აი ხა, რასაც ხედავთ, M-ი, M3 ზუსტად ესეთ ვიძე იყო. ამიტომ იწყებოდა ამ ბამპერების მიყენება, M-ის სარკეები ერთმანეთს ხოცავდნენ მაგის გამო, კანტები ორჯერ მომპარეს მეზე კანტე ბოლოს ტვინი მივაზაკლოკი. ანუ დღეს კი გაგიკვირდებათ, მაგრამ აი ეს კანტები
ემის კანტები იყო როგორ დამგამებული ქონდათ იცი აი ერთ ჩავლაზე გგგგგ მინჯიბე ჩაიდო სიო $200 თემა იყო $200 მაშინ პიზდეცი იყო იმე ენჯელები საიდან წამოვიდა აი ეს ანგელოზის თვალები angel eyes ანუ ვირას ეძახდა ბოლოს ანუ angel eyes-ები და ან კაციშულმა არიცოდა ანგელოზის თვალები ერქვა და ყურში როგორც მოხვდებოდა ხოლმე ეგრე იყო angel eyes-ები არა ესე დისკები მერე ну ამაზე BBS-ები აყენია ეგეც სტანდარტული თემა BBS იყო ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ბრენდი მაშინ რაც BMW-ზე ეყენა ხოლმე ასევე E36-ებზე აყენებდნენ ხოლმე RC ანუ RC-ებიც პიზდეცი იყო ოდნავ შეწეული გულით იყო და მაგრად უხდებოდა ბევრს ეყენა და რა თქმა უნდა თვითონ M-ის დისკების უკვე ისეთი თემა იყო რა M პაკეტი გარშემო და M-ის დისკებზე ანუ თესლი თემა იყო ოღონდ ეგის თემა არ არის კი ჩინურს დავაყენებ და სად იყო ანუ მანქანებს რომ მოყვებოდა ვიღაცები ყიდნენ ვიღაცა იმტრეოდა და ასე შემდეგ ჩალიჩოვდიო დაგეთრია და ეგის თემა არ არის ეხა რომ ემის დისკებს ხსნი და ნაგავში აქ და ანუ ადრე ემის დისკებზე მიდიოდა სერიოზული ნადირობა უფრო გნიდავიდი რო ქონოდა ამ მანქანას აი ლისიჩკას მე აქ იყო წარბები ყენდებოდა მეც მეყენა სხვათა შორის შავი სტოპები უნდა დაგეყენებინა უკან ჩამუქებული უფრო თესლობა იყო ზაწები უეჭველი ზაწები მაშინ აგზავნული არ იყო მე ერთ პერიოდი აიგზალა მაგრამ აი ზაწებზე ყველა ჩალიჩოვდა რაც შეიძლება შავი უნდა ყოფილიყო ანუ 6-ის მე რო ვერაფერს ვერ და ვერ ჩიგნა ვერც გარედან აი ზუსტად ეგეთი უნდა ყოფილიყო მე უკვე მეორე ეტაპი წავიდა რა ეხლა ყველას უნდა და რომ თავისი მანქანა უფრო ჩქარი ყოფილიყო ვიდრე სხვისი ანუ ადრინდელი ტიუნინგი იყო აი ღადაობა იყო ანუ აი ღადაობა ტიუნინგი იყო ვერასდროს ვერ გაიგებდი ვის რამდენი ცხენი ქონდა ანუ ვერასდროს ვერ გაიგებდი ვის რამდენი ცხენი ქონდა 6 ცილინდრიანი მანქანა თუ ყავდა ნუ 1.8-ზე და 1.9-ზე დიდად ტიუნინგი არ მოქმედა და 6 ცილინდრებზე იყო ეგ ჩალეჩი რომ ჩქარი გავხდარიყო ანუ პირველი ასასაკეთებს stage 1 იყო თუ IP-ატის შემშვები, გამშვები კოლექტორი, სპორტული ფილტრი ძმაო, ეგრევე სუეჩები უნდა შეგეცვალა, სუპერი ჩაგესხა, გაჩიპული უნდა ყოფილიყო. აი მენე ჩიპ ტიუნინგი თუ ქონდა, ზოგი გაჩიპული იყო, ზოგი დაჩიპული იყო. გააჩნია აი ვის რომელი ტიუნინგი ქონდა. ვირტუალური ცხენები ემატებოდა. მაშინ არ იყო დინოზე შევაგდო და დაინო ვინჩემი იყო, ეგ დაიჭმევა თუ არა, ხალხი მაგას კითხოდა. რა თქმა უნდა, ანუ არსებობდა, მაგრამ რეალურად ეს ტიუნინგი მაინც იყო ზედაპირული რა. ანუ ხდებოდი, აი ფილტრი შევცვალა, 1.20 ცხენი ხომ მოემატებოდა, გამშვები 1.20 ცხენი, იქ რაღაც შემშვები კიდე 1, ანუ ეგრე ემატებოდა ცხენები ხოლმე და ვირტუალური ცხენები გამოყავდა ყველას. სხვათა შორის მართლა კეთდებოდა, უფრო ჩქარი ხდებოდა, მაგრამ აი კონკრეტული ციფრი არავინ არ იცოდა. და ეგეც რო არ იყო საკმარისი, უკვე ეგეც რო აი არ ყოფნიდა, აი ბოლო ცხენი, აი ის ერთი ცხენიც გინდოდა რომ მიგემატებინა, იმიტომ რომ ყველა აკეთებდა მაგას საბოლოო ჯამში. მე უკვე შემდეგი ეტაპი იყო, ფარს იღებდი და პირდაპირ ჰაერის ფილტრს ყოფდი მაგ და რომ აი ეგრევე ჰაერი მოხვედრო და იმ შენ ახალ სუეჩებზე სუპერი გაქვს ჩასხმული შემშვები გამშვები და всё აი ეგეც უმატებდა ცხენას ანუ პიზდეცი იყო დღესდღეობით რომ გაიხედები გარეთ და აი ყველა რომ დაგაზაოს და აბუმზე პოპკორნები დარბიან და აი მოფეზრებული რო გაქვს თემა მაშინ ეგრე არ იყო მანქანები რო იკრიბებოდნენ ხოლმე სტრიტ რეისინგი რო იწეოდა ხოლმე აქტუალური თემა იყო მე აქვე ვიძახი რომ ქალაქში არ გაზაოდი ხოლმე ანუ მარტო ჩქარა დავდიოდი მაგრამ სხვა მანქანებს არ ვეგაზავებოდი. აი ვაჟა პავლოზე ვერ ვიტყვი რომ ნაგაზავები მაქვს. მარტო გაზავდი ხოლმე ჩემპიონში ხამე, მაგრამ აი ვიღაცას რომ დაუდგეს ვაჟა პავლოები თემები რომ მიდიოდა და ახალი ნათება, ანუ ეგრე არ გაზავდი ხოლმე. ან ერთი-ორჯერ თუ ვაჭერდი, ისიც მაკასთან რომ აი რაღაც რო ყოფილიყო, გაზიდან ფეხის აღება რომ იყო საჭირო რომ ეგ ამეკეთებინა, იმიტომ რომ ისეთი უღმერთო გაზავებები მიდიოდა ხოლმე, ანუ აი ბაკის გავსებაზე ისეთი გაზაობები მიდიოდა რომ ტიპები იმენა სიკვდილს ეთამაშებოდნენ და იბრიდებოდნენ. ანუ ამ მანქანით არ ვიცი იმდენი ადამიანი მოკვდა, რა ვიცი, ღმერთთან ათელში ამყოფოს ყველა, ანუ კიდე საკითხავია შავმა ჭირმა ზოგადად სოფლიო მასშტაბით უფრო ბევრი ადამიანი შეიწირა თუ E36-მა. ეხლა გეტყვით რატო იყო ძალიან სახიფათო ამ მანქანით გაზაობა. მაშინ არ იყო ეს მოცურების საწინააღმდეგო და ეს უსაფრთხოება. ეგ რომელი პერიოდია, იცი რა, ღვედი არა. აი ეგ თემა ღვედი აირბაგი არ მოქმედებდა ხალხზე იმენა აი ომში მიდიოდი ამ მანქანით რომ გაზაოდი რა სახლიდან რომ გადიოდი ემშვიდობებოდი ყველას იმ და შეიძლება ვერ დაბრუნებულიყავი უბრალოდ სახში უკან და აი ყველა მიჩვეული იყო რა ჩემშვილს BMW-ს არ უყიდი და რაღაც და შვილი BMW-ი იჩიტება მაინც აი ეგ პერიოდი იყო რა მოსაკავად ვერ გავიმეტებ ჩემშვილს ნუ რა მაყიდინეს ბეკუბუა მართლა კუბო იყო ხო და ეგ მოცურების საწინააღმდეგო რო არ ქონდა მე რესტებიდან წამოვიდა ეხა ამას აქ უკვე ASC მაგრამ რა თქმა უნდა გათიშულია ეგ მოცურების საწინააღმდეგო რო არ ქონდა მანქანები ანუ
დღესდღეობით რომ უზარმაზარი გახდა ეს მანქანები, ამას კიდე ნორმალური ზომა აქვს შენარჩუნებული. ანუ ძალიან ჩადა იყო ეს მანქანები და რო გაზაობდი, ანუ რა ხდებოდა ეხლა? ნუ ისეთი ჩქარიც ვერ იყო ეხლა მართლა განარამდენი ცხენი ქონდა, ხო 250 ცხენი ქონდა, ანუ გაკეთებულ 6 ცილინდრიანეს, ხო, ანუ დაივოსენეს. აი ბოლომდე გაზგათხილი მიდიოდი და არავინ გაზიდან ფეხს არ იღებდა, ანუ არავინ გაზიდან ფეხს არ იღებდა, ნუ სურდებოდა ეს მანქანა, არანაირი უსაფრთხოება, ანუ ცხენი, ხიდი, მორჩა, უსაფრთხოება არ იყო. სადმე რომ მოცურდებოდი ვეღარ ასწორებდი, ხან ხეზე იყავი, ხან ამოყირავებული დაკრეშული ეგდე, ხან სტოლბაზე, ხან სხვა მანქანებს ეჯახებოდი და ერთი სიტყვით ძალიან ბევრი ადამიანი იმტრეოდა ხოლმე და ნუ ეგ სტატუსი არ არის, ტრაგედია იყო, იმიტომ რომ აი ყოველ დღე ვიღაცა იმტრეოდა 36-ზე, აი ყოველ დღე ვიღაცა იმტრეოდა. თუ გადარჩებოდი იყო ყველაზე კაი ვარიანტი, ანუ ყველაზე კაი ვარიანტი იყო. ერთი სიტყვით ყველები უნდა ქონოდა რომ ამ მანქანით გეგაზავა, ან ძალიან დებილი უნდა ყოფილიყავი. მათ შორის მეც, როგორც კი 18 წლის გავხდი, პირველი ჩემი 36 იაპონური და ავი კარბონის კაპოტით და BBS-ის 18-იანი დისკებით და სპარკოს კამებით დავითრიე, ნუ აი ჭკუაზე არ უკვე 1.9 ES-ი იყო და ნუ მაგედან დაიწყო ჩემი კარიერა, ანუ ყოველთვის მინდოდა დრიფტი და ნუ მაგითი დავიწყე, მთელ ისტორიას არ მოყვევი, მაგრამ ჩემი საუკეთესო პერიოდი, რა, ჩემი სტუდენტობის პერიოდი, რომ მეუბნებოდნენ რა შენ ახლა უნდა იგულაო რესტორნებში და ყველა მე ძმაო გულაოდი ელიავაზე ვიყავი შეჩემათ, იმიტომ რომ ყველას ვიცნობდი. ჩემი საუკეთესო პერიოდი გავატარე ელიავაზე, იმიტომ რომ ეს მანქანა მაინც უფუჭდებოდა, არც თუ ისე გამძლე არ იყო, მაგასაც გეტყვი რა უფუჭდებოდა და რა იყო საჭირო იმისთვის, რომ აი რაღაცა მანქანას ედრიფტავა. ესე იგი, ეგ ყველაფერი თუ გინდოდა, პირველი უნდა გეჩალჩა, თუ შენ მანქანას არ მოყვა ბლოკირებული ხიდი, უნდა დაგეთრია ბლოკირებული ხიდი. ბლოკირებული ხიდი, ეს ქარხუნი ბლოკირებული ხიდი იყო და ნუ მანდას მიდიოდა გადარჩევა, იმიტომ რომ სულ ღუნებდა, ღმუოდა, ანუ კარგი ზეთი ჭირდებოდა, ხან ბლოკავდა, ხან მაზავდა, თუ გამაზავდა, შეიძლება დამტრეულიყავი და ყოველ წამს ეჩალიჩებოდი, რავი, აი სიცოცხლისთვის იბრძოდი ამ მანქანით რომ გაზავდი, მაგრამ ეგ საჭირო იყო. მერე კიდე პერედოკი ქონდა, ანუ პერედოკი ქვია ჩვენ ენაზე, წინა სავალი ქონდა ძალიან სუსტი, ანუ ყოველ 6 თვეში ვაკეთებდი, აი 18-იან დისკებზე ინგრეოდა მანქანა, ყოველ 6 თვეში მაგას ვაკეთებდი. მერე უკვე ცოტა რომ ძველდებოდა, უკვე მეც რო ახლა გავაგზელე უკვე დრიფტი, მიფტი და რაღაცები რომ შევყევი, მერე იწყებოდა ამ 36 და გიდრაულიკიდან ზეთი, სალნიკიდან ზეთი, ანუ ზეთი ამ მანქანაში არასდროს არსად არ იდგა, მაგრამ მუშაობდა იდეალურად. ანუ 2-3 წელი ვიარე, ყოველში ზეთი არ მქონდა, აი გრამი და როგორც კი ზეთი ჩავასხი, დაიწყო ცუდად მუშაობა. მე ჩამოვასხით უკან, კიდე უზეცოთვეული, იმიტომ რომ არ ვიცი, ეგრე იყო მოწყობი. ყველა სალნი წინა, უკანა, ქვევიდან, ყველა კრიშკიდან, პრაკლატკიდან, სალნიკე, ყველა მხრიდან ზეთი ასხავდა. გიდრაულიკი ზუზუნის ხმა, აი დღესაც ჩამესმის, რულს რა ერთი სიტყვით ძალიან კარგი მოგონებები მაქვს რა. კბილი მოგონებები სადღეგრძელოს რო სვამენ ხოლმე, ერთი იყო ეგ, ჩემი კარიერის დაწყება 36. ანუ აი ყველაფერი ვიცოდი ამ მანქანას, რაც ეხებოდა, რა ტკიოდა და რა არ ტკიოდა. ერთი სიტყვით ძალიან ბევრი ვილაპარაკე, არ მინდა დაგალცო და გავიაროთ ამ მანქანით, სალონზეც მოგიყვებით, ახლა ვიზუალზეც მოდი მარტივად გეტყვით. 36 იმდენად დიდი ხნის ავტომობილია, რომ აი ყველა მიცით ეს მანქანა, ყველა შეგხვედრიათ და ცოტა შეიძლება მობეზრებულიც აქვს ვიღაცებს. ვიზუალზე რა შემიძლია გითხრათ? ზომა მომწონს ამ მანქანების, ზუსტად ეგ იყო, რომ დღესდღეობითაც ავტოსპორტში გამოიყენებენ ამ მანქანას. უნიკალური ჩემთვის ეს კუზავი არის, იმიტომ რომ ჩატია, ნებისმიერი ძრავი შეგიძლია ჩადო, ნებისმიერი aftermarket-ი ნაწილი იყიდება ამ მანქანაზე. გადაცემათა კოლოფი გინდა სეკვენტალური, ძრავი გინდა, რომელსაც გინდა მოუარგებ თავი, ყველაფერი იყიდება, რომ ჩადო. მოხვევა გინდა გაზარდო დრიფტისთვის, იყიდი, რალისთვის გინდა დაკიდების სისტემა, იყიდი, ანუ ნებისმიერი aftermarket-ი ნაწილი თუ გინდა, რომ კონკრეტული რაღაც სპორტისთვის გამოიყენო, დღესაც კი შეგიძლია მარტივად ინტერნეტში შეუკვეთო, ჩამოგივა და დღესდღეობითაც კი ეს მანქანა არის ერთ-ერთი ყველაზე კონკურენტუნარიანი კუზავი, ანუ კუზავი, იმიტომ რომ ნუ დღეს უკვე ისე არის ავტოსპორტი განვითარებული, რომ სხვა ძრავები იდება და რაც ჩამოთვა გადაცემათა კოლოფი, ხიდი ასე შემდეგ. ყველაფერი იცვლება და ხელმისაწვდომია, ანუ შეგიძლია პირდაპირ იყიდო, ჩამოიტანო და დააყენო. ანუ რაში გამოიყენებოდა ეს? ნუ პირველი ოფიციალურად DTM-ში დაგაზაოდნენ ამ მანქანებით, მანდა ეგრევე შევამჩნიეთ 36 ლისიჭკა ნაბოზარგნი და ფარები დაგაზაოდა და ნუ მაგარი იყო. Drag racing-ში შეგიძლია გამოიყენო. Time attack-ზე შეგიძლია გამოიყენო. ეს ყულტარ ბოლები და ასე შემდეგ. ჩვენ თან სტარდებოდა აღმართის დაზე, მან ყველა 36 დაფრინავდნენ. ასევე დრიფტისთვის, ანუ მე მაინც დრიფტისკენ მივდივარ, იმიტომ რომ დღესაც კი სოფლიო დონის შეჯიბრებებში იღებენ მონაწილეობას 36. აი დღესაც, ეხა ვიდეოს რო უყურებთ, აი გადაშენებული დინოზავრი რო დგას, დღესაც კი ერთ-ერთი კონკურენტუნარიანია. იმიტომ რომ ძალიან ჩატეკუზაოა,
ყველანაირი ნაწილი არსებობს, ანუ თავარი ეკუზაო ქონდეს, ყველანაირი ნაწილი არსებობს, რომ იყიდო და ეს მანქანა გააკეთო და გააძლიერო. დღეს რო გამოდის მანქანები, M2 რო გამოდის და პატარა ზომის მანქანას ვეძახით, ამაზე დიდია M2 და ადრე ეს ზომა იყო, ჩვეულებრივი კუპე იყო, სრულფასოვანი, ორკარიანი კუპე იყო. იმის თქმა მინდა, რომ აქტუალური იყო ყოველთვის და დღესაც კი შიშის ზარცებს, იმიტომ რომ არასდროს არ იცოდი, რომ დადიოდი ქალაქში, რა ძრავზე იყო და რა ქონდა ტიპს გაკეთებული. არასდროს რა მანქანას არ უნდა ყოლოდა, მარტო E36-ის გეშინოდა. იმიტომ რომ E36-ში იყო ყოველთვის ხელები ნაფათურები სულში, ანუ სხვა ნებისმიერ კუზავ რო იჩნდებოდა, ყველას ეგაზავებოდი. რამდენი ცხენიც არ უნდა ქონოდა, მაგრამ E36 აი ისე გადაგირტყავდა ზე რავი, როგორც დაგიბარებია. არც ეს მანქანა არ არის გამონაკლისი, ესე ზუსტად ის აპასნი მანქანაა, ის მანქანა, რომელსაც უნდა ერიდო. იმიტომ რომ ისეთი რაღაცაა გაკეთებული ამ მანქანას, მაგას ცოტა ხანი უნდა დაელოდრო გითხრათ. ეხლა მე მგონი დაგღალეთ ამდენი ლაპარაკი, ჩავждეთ გავიაროთ და სალონიდანაც მოგიყვებით ისტორიებსაც და მანქანის შესახებას. წავიდეთ. გამოვედით E36, აი სუნი იგზნობა რა, იმე სმესი სუნი რო შემოდის, ცოტა ზეთის, ცოტა ბენზინის და აი ყველაფერი ერთად უკვე დღესდღეობით ვიცი რომ თურმე სმესი სუნია. ნუ ეს სუნი იყო იქაც რო გვეგონა და კინაღა მავფეთქი, ჰაერში ავიწიეთ. რავი, ფარსუნკა ამოვარ და გარეთ ასხავდა, პირდაპირ კაპოტზე ასხავდა, ძრავზე და ნუ უმარტივესი იყო რომ მართლაც ცეცხლი გავჩენოდა, იმიტომ რომ გამშვებ კოლექტორზე დაესხმებოდა იქ საწვავი და ალდებოდა და ამის ჩამქრობი არავინ არ იყო. ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ E36-ს ვერ შევწირავდი თავს, იმიტომ რომ 7 წელი მყავდა და გადავრჩი და ეხა ნამდვილად არ ვაპირებ სიკვდილს E36-ის გამო. ამ მანქანას როგორც ხედავთ, ყველაფერი რიგზი აქვს თავის ადგილას აყენია და მინდა მაინც დეტალურად გავიარო. ეს მანქანა კონკრეტულად აი ხა რასაც ვიღებთ, ეს მანქანა არის ვალვოლინის დირექტორის მანქანა. მე მეგონა მე მყავდა E36 დიდხანს, მე მგონი 20 წელია ყავს. ნომრებს დაინახავდით უზი ნომრებით დრაგზე გამოდიოდა ხოლმე, საკმაოდ კარგად იღებდა მონაწილეობას შეჯიბრებებში და ნუ ბევრთვის ძალიან ცნობილი მანქანა არის ეს. ეს E36-ია, ის უზი კუზავ არ შეცვლა, ეგ მანქანა არის. გააკეთა როგორც უნდოდა, ისე როგორც წარმოდგენილი ქონდა და დღეს ტესტ დრაივშიც კი მოხვდა ეს მანქანა. რა ვიცი, ყველაფერი იდეალურად. აი მუზეუმის ექსპონატი ვითარეს, აი ყველაფერი თავის ადგილზე აქვს, საწვავი რო ასხია, ორი ფარია, ლურჯია, გამართულად დადის, პერედოკი გაფუჭებული არ აქვს, გადაცემათა კოლოფი მუშავს, ანუ იმას ვიძახებ მეორეში არ ფხიკინებს და ასე შემდეგ. უღრმესი მადლობა, გიო, რომ ეს მანქანა გვათხოვე, იმიტომ რომ ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე მაგარი მანქანაა BMW E36. ეხლა დაუბრუნდეთ ისევ და გავაგრძელოთ ინტერიერზე საუბარი. მექანიკა, გადაცემათა კოლოფი, ანუ ეს მაშინ იყო როგორი რაღაც, მექანიკა უნდა ყოლოდა და იქ მიდიოდა ვარჯიში, მერე სიჩქარების გადართვალზე. ანუ სიჩქარების გადართვალზე მიდიოდა ვარჯიში, იმიტომ რომ ეგ იყო ერთი დიდი უპირატესობა, რომ შენ რო ჩქარ არ თავდი, ესე იგი შენ ვიღაცას ასწრებდი. ამ დროს რო ავტომატიკები გამოდიოდა, ანუ არაფერში არ ეწერა, როგორ თავდა იცი სიჩქარეს, აი პირველიდან აბა ბიჭებო მოიზადეთ, ეხა გადართავ და მეორეში გადართავდა, იმიტომ რომ მექანიკა უფრო ჩქარი იყო. ბევრად ჩქარი იყო, ანუ შენ უფრო მარტივად და სწრაფად რთავდი, ვიდრე ავტომატიკა თავისით 2 დღეში რო გადართა. ეხლა რო დისითის რო გამოარტყავ და წამის მიასედებში რო რთავს, ეგრე სად იყო იმენა აი მხარი უნდა ამოგეგდო. ანუ ეს ხელი იყო სულ ნავარჯიშები, იმიტომ რომ არასწორი სიჩქარის გადართვა და всё წაგებული ქონდა. ვერ ჩავარდნა, всё დაგენზა, გაგასწრეს. მოზელვაც არ იყო, მოზელვაც არ ერქვა მაგას. ეხლა ეგ დავამატეთ ეგ მესახე, მაგრამ აი რეალურად პირველი და მეორეში აი გაზიდან ფეხი არ უნდა აგეყოთ და მესამეში და მე გამორთხამა რა. აი ეგ იყო ანუ პიზდეცი, ჩაგვიჭირა. აბა ჩაულებრივი E36 გონია ეხლა. აი არასდროს არ უნდა გაუგრისკო E36-ს გაზაობა. არასდროს, აი აქაც მე ვარ, ანუ ხო ვიძახი, ანუ E36 იყო ყველაზე აპასნი მანქანა. სოფი! იმენა სოფია, თავარია დაშიფვა იცოდი, მე გამახსენდა ყველაფერი. აი, ვენა ვარჯიშები იყო იმეჩი.
კაი იყო, აი თემატური შემოსვლა იყო, ძალიან დიდი მადლობა იმ მანქანა, ძალიან მაგარი მანქანა ყავს, მაო, უბრალოდ დაკარგეთ მე მგონი, იმიტომ ჩვენ გავაგზავნოთ ვიდეო და ბოლომდე არა ყვა დაგვინდო, იმიტომ მართლა მაგრა დადის ჩვენს ყავდა იმ მანქანა და იმედია არ გეწყინება ვიდეოში რო ჩაგვსვით. ეს მხოლოდ იუმორია, რა თქმა უნდა, თუმცა მანქანა რო აპასნია, ეხლა მე მგონი ეჭვი არავის არ ეპარება. ეხლა ისევ მინდა კოლოფზე გავაგზავნო, ხო? პირველი ის არის, რომ შემდეგ გევარჯიშე, რომ სიჩქარეში კარგად ჩაგეგდო. მეორეში ყოველთვის ყველა E36-ს უჭირდა ჩაგდება, იმიტომ რომ აი პირველიდან მეორეში იყო თავარი, პირველიდან მეორეში უნდა გეთხარა, უნდა დაგეძაღლებინა, უნდა ჩაგედედინა, იმიტომ რომ მესამემდე უკვე თუ წააგებს აზრი აღარ ქონდა. მესამეთან მარტივად იშიფტება, ხვევიდა წაარყავ ხელს ეგრევე მესამეში ვარ და აი პირველიდან მეორეში ჩაძაღლება იყო ხოლმე ყველაზე რთული და ვინც მაზალდა ხოლმე მაგიტო იყო რომ ყველა სინქრონიზატორი ქართულად არ ვიცი რა ქვია სინხაფაზატრონი სინქრონიზატორი ყველას გაფუჭებული ქონდა და ყველას აი ფხიკინით ვარდებოდა ხოლმე მათ შორის ჩემი E36-იც ანუ პირველი გადაცემათა კოლხში რაც ფუჭდებოდა ხოლმე იყო ეს კბილანები და ნუ მეორეში ფხიკინით ვარდებოდა კიდე ეს DCT-ით რა ყველა რო დაკაზაობს და აი დღესდღეობით რო ყველა დრიფტერია და აი წამოარტყავენ ამ შიფტერს და ადგილიდან ბუქსაობით რო იწყებენ და გადიან და აი ორივე მარცხენა ხელი რო აქვს მაგრამ მაინც დონაც რო კრავენ ეგრე არისო ადრე ძმაო ეგრე არისო მთელი უბანი რო გეჯდა აქ მანქანაში და რაღაცა ის გაკეთება რო გინდოდა აი პირველიდან აი გაემზადე და ბრაცი რო დაიძახებდი და პირველიდან მეორეში რო აგდებდი აი უკიდან იმენა ხმა მოდიოდა მფარველი ანგელოზის რომ შიქხუ არა გაქვთ რა საკეთებდო ეხლა რო ჩააჭირე და 500 ხენით რო გადიხარ და სიჩქარეს ესე რორთავი იქ ერთი გამაზვა და всё ხეზე იყავი უეჭველი ანუ შანსი არ ყო ამიტომ სიჩქარეებში გადართვა იყო ძალიან მნიშვნელოვანი მაშინ სწრაფი ავტომატიკა ნუ ფაქტიურად არ არსებობდა ყველა ვარჯიშობდა რომ სიჩქარეებში გადაერთო ჩქარა და ზუსტად ეგ იყო რა მე პირველიდან მეორეში რო აგდენ ცეპლენიაზე უნდა ამოგერტყა და ის სადაც მიდიოდა მანქანა უნდა დაგეჭირა ანუ ის არ იყო დრიფტით გადიოდი მანქანას მოწყვიტავდი და მერე მიდიოდა ჩარლიში იმ მანქანის დაჭერის და გადარჩენის ანუ აი სიგნალს ეთამაშებოდი ყოველ წუთას ანუ მანქანას როგორც კი ქოქავ ეგრევე მიქელა იდა ღვედით შენთან იმიტომ იმასაც ეშინოდა ანუ უეჭველი ღვედით იჯდა მიქელა ავი სხვანაირი გამოცდილება არ მგონია E36-ზე ვინმეს ჰქონდეს მე მგონი აი ზუსტად ეგრე იყავით ყველა ვისაც E36 ყავდა და ვისაც ეხა ყავთ E36 მე მგონი დღესაც ეგრე დადიხართ ასევე ამ მანქანის დამსახურებაა ჩაფურთხებული ჯდომა რო ვიძახი ანუ რატო იყო აი რატო მოდიოდა ბევეშნიკური ჯდომა ეს აიდან წამოვიდა აი ხა განახეთ აი ამ ხელაზე სკამი ჩადიოდეს აი ყველა იჯდა ესე რა ანუ აი ეს ჩატეხილი და ეს ხელი, ანუ ეს ხელი არ აქვს მნიშვნელობა ბებია გიზის მანქანაში, მამა გიზის, დედა, ბავშვი, ეს ხელი მზად იყო ყოველთვის იმისთვის, რომ მეორე და მესამეში გეტენა, პირველი და მეორე. ანუ აზრი არ სად მიდიოდი, მნიშვნელობა არ აქვს. ყოველთვის გამზადებული იყავ იმისთვის, რომ ეხა სასიკვდილო რბოლაში მიიღებდი მონაწილეობას. ანუ ეგ იყო გარდაუვალი. ნუ თუ ერთი და 8 არ ყავდა, მაგრამ ერთი და 8-დანაც რაღაცებს დავგაზავდი, მეც დავგაზავდი ხო. მე 2 და 8-ზე გადავედი, მე 4 და 4-ზე გადავედი და გავიჯვი. აქედან მოდის BMW-შნიკური ჯდომა, იმიტომ იმდენად დაბლაზი ხარ, იმდენად სპორტულადzi ხარ, შუშას რო ჩაუწევ და აქედან თან ხა სიგარეტს თუ ეწევი, ხელი გადაყოფებს, всё, ამ სათვა იმენა ჩემია ქალაქი. ერთი მერასაც დავამატებდი, არის ფარაონის სკამები, იმენა ემის სკამები, აი მაგის გამო ხალხი ერთმანეთს იმე ტრახში ჭრიდა ხოლმე დანით. ანუ ფარაონის სკამები პიზდესია. ემის რული აყენია ამ საჭეზე, ნუ რა ვიცი, ეს ვისაც ეყენა იმენა იმ თესლი ტიპი იყო რა. ანუ მაკედან მოდის ეს ყველაფერი. თესლი ტიპი არ ნაბოზარს. თესლი ტიპი არის, აი კაი ტიპი იყო, აი გამოსული მასტი იყო და რა სიტყვა პასუხი რო არ ეშლება და კაი მანქანაც რო ყავს, აი ეგ არის თესლი ტიპობა და არა დღეს რო გონიათ, თესლი ტიპობა რო გონიათ, ისა პროჭობა, იმე გამარჯვებას რო არ იძახიან, იმე დაეშვით მიწაზე რა, იმე დაეშვა და დაგსვავთ იმენა ტრიზე ჩესტეთ. აქ ერთადერთი ძმაო, მე არ ვიცი რა, ნახევარი ბაკი ასხია, ვიგაზავეთ სავსე ბაკით. ეს არა BMW-შნიკურია, რა ხდება? ეხა ორი ფარი, ბენზინი, საუსე, ეგეთი რაღაცები ზოგადად E36-ში არ ხდებოდა ხოლმე. E36-ში ყოველთვის ყვითელიენთო, ყოველთვის ყვითელიენთო. ყოველ შემთხვევაში ჩემ მანქანაში ეგრე იყო და ძალიან ბევრის მანქანაში იყო ხოლმე ეგრე, იმიტომ რომ ყველას არ ყავდა მანქანა, მით უმეტეს თუ ახალგაზრდა იყავი, მაგალითად მე 18 წელს რო ვიყავი, უკვე E36 მყავდა და ანუ ყვითელიენთო, იმიტომ რომ ვინ მუშაობდა, რომელი 18 წლის ბიჭი მუშაობდა, ყველა ჩარლიჩობდა 10 ლარზე, 20 ლარზე საძმოში და მე კატაოვდი მთელი ღამე. ანუ ყველას დამუღამებული ქონდა E36 რო ყვითელს ანთე და რამდენ კილომეტრს გადიოდა. ანუ მარტო მაშინას ხავდა, აი როგორ დამუღამებული ქონდა ხოლმე, იცი, აი
ვაკე საბურთალოზე მივგორდებოდი ხოლმე, აი ბენზინ გასამართ სადგურამდე, აი უკვე ვიცოდი, ეხა ჩაქრება და ირო შევდიოდი და წაძი ორგანიებდა შესვლის დროს და всё, ეგრევე 5 ლარის გავს, ეგრევე მიდიოდა ხოლმე ეს შუტკები, ძველი შუტკები, 5 ლარის გაუშვი და რაღაცა. იმ 5 ლარით აბრუნდებოდი ხოლმე სახში და უკვე შემდეგი დღისთვის იწყებდი ღამე ჩალის საწვავის. არა, ზედმეტად მოწესრიგებულია ახ ყველაფერი. ეს ვიღაცა დინამო არ გეგონოთ, ეს არის კომპრესორი. ანუ ეს არის 6 ცილინდრიანი გაკომპრესორებული. BMW-ში ესეთი დაალაგებული ძრავი 76-ში იშვიათია. ამიტომ შეგიძლიათ დასკრინოთ და გქონდეთ ხოლმე ეს სურათი. მართლა იშვიათია. ეს ძრავი არის ბოლომდე თავიდან ბოლომდე 0-დან აწყობილი კოვანი ნაწილები ყრია. ეს კომპრესორი აყენია, დანასტროიკებულია, ანუ პროგრამული უზრუნველყოფა წერია, რაც ადრე ეგ ფუფუნება არ ქონდა ხოლმე, ეხა უკვე შეიაგდებ დინოზე, ჩახედავ რა უნდა სმესი გავასწოროთ, ეს ვქნათ, ზაჟიგანი გადავწიეთ, გადმოვწიეთ, ანუ ყველაფერს აკეთებ ისე უკვე შენ გემოზე როგორც გინდა. ცეპლენიას ორმაგი ცეპლენია აყენია ამანქანაზე, იმიტომაც იშიფტება, კარგად არაფერი არ ფხიტინეს, რომ ის იდეალური ცეპლენია აყენია და ჩვენთან რო გაძრომაზე რო იყო ცეპლენია, მაგრამ აი ბოლოსული რომ უნდა ამოგეხადა და ძალით რო ტენდით სიჩქარეებში, ეგრე აღარ გიწევს. ნუ BMW-შნიკური ამასაც დატოვებული აქვს, ამორტიზატორი არ აქვს, ხელით მიჭირავს, იმიტომ რომ რაღაცა ხო უნდა კონდეს ამ მანქანასაც გაფუჭებული. იდეალურად არის შენახული, იდეალურად არის აწყობილი და რავი, E36 თუ ვინმეს უნდა E36 ესეთი უნდა ყავდეთ. აი ესეთი რომ ჩქარიც არის და ყველაფერი კარგად უმუშავებს და თავის ადგილას აქვს. ცოტა ხანი დავაფარებ, იმიტომ რომ დამეღალა ხელი. ეხლა მუღამი რა არის ამისი? M3-ზე, 3 და 2 M3-ზე ჩქარი თუ არ არის, ნუ რა, მაშინ ამდენი ჩალიჩი და უაზრობა არის, წყალში გადაყრილი ფულია და დრო არის მთავარი, იმიტომ რომ ყველაზე დიდი დრო მიაქვს მანქანის კეთებას, ექსპერიმენტებს და ასე შემდეგ. მაგას ცოტა ხანში გავიგეთ, ბანზე გავალთ და 100-200 ჩავაჭერთ. 321 ცხენის ძალა ქონდა ხოლმე გერმანულ 3 და 2-ს, ანუ იმენა M-ს E36-ს 321 ცხენის ძალა ქონდა. ამ მანქანას როგორც ვიცი დაახლოებით გამოიმუშავებს 500 ცხენის ძალას და ყველა ვარიანტში ჩქარი უნდა იყოს, მაგრამ ჩვენ ის კატეგორია ვართ, ისეთი ტესტ-დრაივების გადაღება გვიყვარს, რომ რაღაცას რო ვიძახით, ის დავამტკიცოთ. ამიტომ დრაგი წამოღებული გვაქვს და იმ დრაგით ბანზე გავზომავთ 100-200-ს. ნუ 100-200-ით წასვლა ამ მანქანით ჩემთვის არის, რა ვიცი, ერთ-ერთი ყველაზე რთული მისია არის, იმიტომ რომ ნუ მაინც რაღაცა ცოტა თანამედროვე მანქანაში ოზი ხარ, რაღაც უსაფრთხოების განცდა გაქვს და აქ არაფრის განცდა არ გაქვს. ანუ შენ და ძრავი ხართ მარტო, დამთავრდა, ანუ რამე თუ იყევსიო, კარგად ხარ. აი, ვაფშე, მარილზე ხარ ეგრევე გასული. დვაი პიატები და დვაი ოსემები რო იყო ხომ გაკეთებულ, მარტო E36-დან გამოდიოდა რკინის რახარუხის ხმა, ანუ ყველაზე უნიკალური ხმა გამოდიოდა ხოლმე. გეგონება შიგნით რაღაცა რკინა ურტყავდა, ისეთი ხმა გამოდიოდა. არ ვიცი, ვერაფერს ვერ შევადარებ. მარტო E36-დან გამოდიოდა ეგ ბუქსაობის დროს რკინის ხმა გამოდიოდა. არ ვიცი, მაგის ხმას თუ ვიპოვ ინტერნეტში, უნდა დავადოთ, ამოვანათებს მაგ ხმას. უზი ნომრები როგორც ვახსენია, დრაგზე გამოდიოდა ხოლმე, ნათებასთანაც გაზავალდა ხოლმე და ერთი სიტყვით გიორგასაც კარგი დროს გატარებული ამ მანქანით. და ნუ შემოინახა კიდევაც და ეხა ახლიდან ააწყო და დაასრულა ეს მანქანა და ეგრევე პირველი საწავიდო და უხეშ ტესტ-დრაივის არხზე, ეგრევე მოცანცარდა ჩვენთან ეს მანქანა. თქვენ ალბათ კითხვა გაგიჩნდათ, აი ესეთი შეყვარებული ვარ ამ მანქანაზე 6 წლის მანძილზე, რატო არ გადავიღეთ ეს მანქანა? იმიტომ რომ აი კონკრეტულად აი ამ მანქანის დასრულებას ველოდებოდი. იმიტომ რომ მინდოდა რომ აი ეს მანქანა მენახა დასრულებული და მინდოდა რომ უხეშ ტესტ-დრაივზე ყოფილიყო კონკრეტულად ეს ავტომობილი და ხედავთ რომ დღეს დადგა ის დღე რომ ამ E36-ის ტესტ-დრაივს უყურებთ ყველა ერთად. მათ შორის მეც ეხლა ჯერ წავალ აქედან დამონტაჟებულს მეც უნდა უყურო. ეხლა საბარგულშიც შავიხედოთ. იმენა ნამდვილი BMW-შნიკური საბარგულია რა. აი ნამდვილი BMW-შნიკური საბარგული. ანუ E36 რო ყავს, ერთი E36 დაშლის საბარგულში უნდა გედოს. რა იცი რა დაგჭირდება რა? ზეთი გინდა აგერ არის, მეთანოლი გინდა აგერ არის, მეთანოლი ჩაასხავ. შლანგი გინდა გაგისკდა, წყლის პრობლემა BMW-ს ხო გადაჭირო მიაყენებ ეგრევე ხამუთაზე. ანუ სულო და გულო, ყველაფერი, გამოხდილი წყალი, საწვავი, მეთანოლი, ზეთი ოქტან ბუსტერი, ანუ ყველაფერი, ანუ შენ როგორც კი ვახსენე, აი ჩემი სიტყვები რომ გავამართლო ხოლმე, ანუ
დასაბუთებულად რო გითხარ, E36 რო გარეთ გადიხარ, ყოველთვის მზად ხარ ჩასაჭერად და საგაზაოდ. ეხლა უკვე დროა ისევ აი ამ გასაღებით ამოუქოქოთ, ბანზე გავიდეთ და ვნახოთ თუ რა შეუძლია ამ მანქანას, მაგრამ ჩვენ ტრადიციას არ ვარღვევთ, როგორც ოდითგანვე იყო, როდესაც მანქანაში დები ქოქავ და სადმე მიდიხარ, საიდანმე თუ იზრები ბუქსაობით, რა თქმა უნდა და ჩვენს გამონაკლისს არ დაუშვეთ და მაგ ტრადიციას დავაბრუნებთ ზუსტად ამ E36-ით. პროჭიდან გამძრა ჩემი არ 10-დან გამოვიდა 9.95 ანუ რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს იმას, რომ 3 და 2 M3-ზე ჩქარია, იმიტომ რომ M3-ს 100-200 აქვს, სადღაც 14 წამი და S60 M5 რო ავიღოთ 100-200 ინტერნეტში ვნახე და აქვს 9 წამი. ანუ დაახლოებით S60 M5-ვით დადის ეს მანქანა. ნუ იმას რომ 9 უწერია შეიძლება კონკრეტულად 9-ში ვერ აჩქარდე და 10-ისკენ იყოს. ამიტომ დაახლოებით ერთ დონეზე არიან ეს კონკრეტული E36 და ქარხნული S60 M5. დღესდღეობით ახლა იმდენი ჩქარი მანქანაა და მით უმეტეს ჩვენ არხზეც იცით რომ ამდენი ჩქარი მანქანა გვყავს, შეიძლება რა ვაუ და რაღაცა ვერ გამოვდით, მაგრამ ანუ კარგად არის, ანუ სულად ნამდვილად არ დადის. ჩქარი E36. მოგეთ ღამე ეგრევე ვიკატავეთ, მოვიარეთ მთელი თბილისი დავიფყარ. ავაწიოგე. დილით მერსედესები ვლატავობენ, ღამე BMW-ები, ასნა. სავსე აუზით გამოგვატანა, დავცალეთ ეგ ბენზინი, იმიტომ ძალიან ბევრი ვიკატავეთ და ვიარეთ და ვაფარეთ და ვიგაზავეთ. ეხლა დროა უკვე აუზი ავავსოთ ისე. მოვედით ვისოლში, ასევე განახლებული აპლიკაცია მინდა განახოთ, ბევრად სწრაფია, ბევრად მოქნილია, უამრავი შემოთავაზებებია, რომელსაც შეგიძლიათ გაეცნოთ აპლიკაციაში. აპლიკაცია თუ კიდე ვინმეს არ გაქვთ გადმოწერილი, აუცილებლად უნდა გადმოწეროთ, იმიტომ რომ ფასდაკლებები გეკუთვნით. ნებისმიერ ბენზინ გასამართ სადგურზე მიდიხარ და ფასდაკლებით სარგებლობთ. ასევე დაემატა კიდე ერთი სიახლე, წინასწარ შეგიძლია აპლიკაციის საშუალებით შეიძინოს საწვავი. აქაც ამთავრდება სიახლეები, უხეში ტესტ-დრაივის არხზე ტრადიციულად გათამაშებების დრო არის და ჩვენს არხზე გათამაშდება 600 ლიტრის საწვავი, რომელიც დააწესა ვისოლმა. ნუ ჩვენ გათამაშებებში იცით, ძალიან მარტივია მონაწილეობის მიღება. არხი უნდა გქონდეს გამოწერილი, ვიდეოები უნდა დაალაიქო და რა თქმა უნდა დააკომენტარო. ჩვენ რენდომად ავირჩევთ ვიდეოს, იმ ვიდეო და მე კომენტარებს რენდომაიზერი ეს საიტი აარჩევს უკვე გამარჯვებულს, გამოავლენს გამარჯვებულს და ჩვენ გადავცემთ საწვავს. ერთი სიტყვით, მარტივად რომ დაიმახსოვროთ ამ ვიდეოდან სხვა მომდევნო ვიდეოებზეც ამ ვიდეოს ჩათვლით, უნდა დააკომენტაროთ, რა თქმა უნდა ყველას არხი უნდა გქონდეთ გამოწერილი და თქვენ ძალიან მარტივად შეიძლება გახდეთ გამარჯვებული და გადმოგეცემათ ჩვენგან საწვავი, რომელიც დააწესა ვისოლმა. მოგეთ ყველაფერი კარგია, ყველაფერმა გამისწორა, მაგრამ ცოტა უნდა წავიწუწუნო, რა ის სიცივი აჯვავს ყველანაირ პონჩი, რა როცა კაი ამიდია, უფრო რაღაც ხალისიანად ხარ ხოლმე, მაგრამ ტემპი არ გვივარდება, იმიტომ რომ ადრენალინი აი აქ არის, აი თვალები გამეწეს და უკვე იმდენი ხანი ადრენალინში ვიყავ. ერთი სიტყვით ძალიან ბევრი ვიარეთ, მაგრამ სულ არ გვიარა 7 წელი მყავდა ეს მანქანა E36 და ყველაფერი ვიცი ამის შესახებ და ამიტომ თამამად შემიძლია გესაუბროთ ამ მანქანასთან დაკავშირებით. ნუ რა გითხრათ, რაც არ უნდა მინუსები ქონდეს, ანუ მაინც მიყვარს ეს მანქანა არის ჩემთვის ყველაზე მაგარი მანქანა, ანუ
უბრალოდ ისეთი როლი ითამაშა ჩემს ცხოვრებაში, რომ უბრალოდ არ შემიძლია სხვანაირად მოვიხსენიო ეს მანქანა. ჩემი უსაყვარლესი მოდელია BMW E36. მე რა თქმა უნდა, მეფიქრება, ეგ პროჭული იდეები ეხაც მაგ დღემდე, რომ E36 ერთი საბოლოოდ უნდა მოვაგდო და გავაპროექტო. ოღონდ ჩემი პროექტი იქნება ცოტა სხვანაირი, მე არ მაქვს იმის ნერვები, რომ აი ამ მანქანას რო უყუროთ, ყველაფერი შენარჩუნებული რო აი ყველა დეტალზე როა ნაფიქრი, შეძენილი ორიგინალი, დაყენებული კაი მდგომარეობაში რო იყოს, აი იერსახე რო კონდეს თავის ისეთი როგორც გამოუშვა ქარხანა, მეგრო შეინარჩუნო, ანუ მაგის ნერვები მე არ მაქვს. მე E36-ს თუ ვიყიდი, იქნება ხაფანგი პირდაპირ გეუბნებით. ნუ არც გაგიკვირდებათ ახლა white body რო იქნება განიერი კრილოებით, მაგრამ ნუ იმის ნერვები არ მაქვს, რომ აი თავისი ორიგინალი იერსახე შეუნარჩუნო. ანუ უბრალოდ იქნება ხაფანგი სპორტული სავარძლებით, სპორტული დაყიდების სისტემით, რაღაც საჭესვა, განიერი კრილოები, უზარმაზარი დისკები და მიწაზე დაგდებული, აი 2 სანტიმეტრის თუ დაფხიკინებ. აი ეგეთ E36-ზე ვფიქრობ ხოლმე და მეფიქრება. რა ვიცი, სამომავლოდ შეიძლება ეგ პროექტის განვიხილოთ, დაწერთ კომენტარებში თუ ისურვებდით მაგის ნახვას, რომ E36 ვიყიდოთ და გავახაფანგოთ, გავალამაზოთ, იმიტომ რომ მთელი მუღამი მაქვს ხოლმე მანქანას, ოდესაც ვაწყობ, რომ აი ცხენასაც კი არ დავსდე, ვიზუალურად იყოს აი რაღაც აი შენი ნამუშევარი, აი ფერს რო შენით არჩევ, კრილოს რო შენით არჩევ, დისკს რო შენით არჩევ და აი რაღაც სხვადასხვა ნაწილებს რო უყენებ გარდან დეტალებს, რომ აი რაღაც შენი ინდივიდუალიზმი გადაიტანო მანქანაში. თუ ეგ პროექტი საინტერესო იქნება თქვენთვის, დაწერთ კომენტარებში და სამომავლოდ გავითვალისწინებთ. ეხლა დაუბრუნდეთ ისევ ამ უმაგრეს E36-ს. ანუ ამ მანქანების ფასი, ანუ ქვევით ვეღარ ჩამოდის ფიზიკურად. მე ვიძახი არა M-ზე. ანუ 5-დან ზევით გჭირდება, რომ კარგი, ცოტა ასე თუ ისე მოვლილი მანქანა შეიძინო და M-ებზე, ანუ M3-ზე აღარ ვსაუბრობ. შეიძლება 50000 გადაიხადო, შეიძლება 60 გადაიხადო. ანუ ეგ მანქანები არ გადის ჩვეულებრივ ავტომობილებში, ეგ არის უკვე რეტრო მანქანები. შეიძლება ასაკეთ ისეთი ძველი არ არის, რომ რეტრო უწოდოთ, თუმცა ნუ რავი, ეს მანქანები გადაშენების პირას არის და კარგი თუ გინდა შეიძინო, რა თქმა უნდა, ბევრს უნდა გადაიხადო. თორე ვედრო შეგიძლია $1000-თან თკუზაო დაგდებული იპოვო და წამოათრიო. კონკრეტულად ეს მანქანა იდეალურად არის გაკეთებული. რა თქმა უნდა, ეხა ვალვოლინის დირექტორის მანქანაში ვალვოლინი ასხია. ანუ მაგაში ხო ეჭვი არავის არ ეპარება. ეგ შეგიძლიათ აღარ მკითხოთ უკვე და აღარც დააკომენტაროთ ვალვოლინის აგერ ერთ-ერთ ფილიალში ვიმყოფებით. სტიკერის კი აქვს ვალვოლინის გვერდზე ამ მანქანას, იქ პატარა ესეთია, სადაც ლამაზად რომ ეს ხაზი პატარაზე გასმული იყოს, რომ ეს ვალვოლინი ძმაო, ვალვოლინით იკვებება. დღეისათვის სულ ეს იყო, ჩვენი ზღა დაგვრჩენია, დაგემშვიდობოთ, ეს მანქანა დავაბინავეთ იქ საიდანაც წამოიღო, ჩიკო საიდანაც გავუწიეთ ეს მანქანა, ზუსტად იქ მოვიყვან. მოვა, ეხა თავისზე შეცვლოს და მე შევძლებ თვითონაც იკატავოს. შეგახსენებთ გათამაშებას, ჩვენ გავათამაშებთ 600 ლიტრს საწვავს, რომელიც დააწესა ვისოლმა და დღევანდელი ვიდეოდან მომდევნო ვიდეოებზე უნდა დააკომენტაროთ ხოლმე. რაც 2017 წელს გადაღებულ ვიდეოზე არ დააკომენტაროთ, იმიტომ რომ მაშინ არ ვდებდით ვიდეოს საერთოდ. ანუ იმის თქვა მინდა რომ ძველ ვიდეოზე არ დააკომენტაროთ ხოლმე. აი დღევანდელი ვიდეოდან მოყოლებული ნებისმიერი ვიდეო ახალი რო შეგხვდებათ, იქ დააკომენტაროთ ხოლმე და ავტომატურად უკვე გათამაშებაში იღებთ მონაწილეობას. ძალიან ბევრი კომენტარი იწერება ხოლმე M4-თან დაკავშირებით. აი რა შევა თქვენი პროექტი და აი დაგვაფარეთ ერთი სიტყვის თავზე ყველაფერი. არაფერი კეთდება, რა სიზავს ვიდეოს ვიღებთ, შემოგთავაზებთ შემდეგ ვიდეოთ. თუ აი მაინც და მაინც ამის შემდეგი ვერ დაიდო M4, მაინც არ დაგვაფაროთ თავზე. იმის შემდეგი აუცილებლად იქნება. ანუ ამ თვეში M4-ის ვიდეოს იხილავთ, შემოგთავაზებთ. დღეისათვის სულ ეს იყო, კიდევ ერთხელ გემშვიდობებით, კომენტარებს ველოდებით, დარჩეთ ჩვენ არხზე და რა თქმა უნდა, ვისაც ჯერ კიდევ არხი გამოწერილი არ გაქვთ, გამოიწერეთ. გემშვიდობებით, დროებით.